სანამ გაჩვენებთ როგორ დავასრულე ეს ვარჯიში დავასრულე თუ არა საერთოდ მანამდე მინდა მოგიყვეთ ჩემი ისტორია როგორ მოვედი აქამდე ანუ რაღაც გზა როგორ გავიარე ავადმყოფობიდან კროსფიტამდე როგორ ვიყავი ასეთი და გავხდი ასეთი ვისაც გეზარებათ ამ ისტორიის მოსმენა მითითებულია დროები და შეგიძლიათ გადაახტეთ პირდაპირ ვარჯიშზე გადახვიდეთ. რატო გადავწყვიტე ამის მოყოლა? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახლობელი მეგობარი მეკითხება რომ რადგინდა რას იქნევ ამ შტანგებს გოგო ხარ თუ ვინა ხარ და ასე შემდეგ და მათთვისაც იქნება პასუხი ეს იმიტომ რომ ამ თემაზე არასდროს არ მილაპარაკია. პირველად ვლაპარაკობ ახლა, იმიტომ რომ ვთვლი რომ ახლა მაქვს საკმარისი თავდაჯერება რომ ამ თემაზე ვილაპარაკო. ეს ყველაფერი დაიწყო 16 წლის ასაკში, საკმაოდ რთული და მძიმე დიაგნოზი დამისვეს. დიაგნოზი არ მინდა ყურადღების გამახვილება, იმიტომ რომ არ არის ისეთი მნიშვნელოვანი რამდენადაც ის თუ როგორ შევხვდი მე ამ დაავადებას რამდენად სუსტი ვიყავი ამისთვის და მახსოვს გუშინდელებით მახსოვს მაშინ ექიმმა როგორ მითხრა რომ ბრჭყალებში იდეალური გარემო დავახვედრე ჩემს დაავადებას ჩემს ხელში იმიტომ რომ არ ვიყვებებოდი კარგად ეს რბილად ნათქვამია ჩემი რეჟიმი იყო ძალიან ცუდი არ ვვარჯიშობდი რა თქმა უნდა ერთადერთი ფიზიკური აქტივობა რაც იყო ფორტეპიანოზე ჯდომა და დაკვრა. ჩემ რაციონში არ იყო არაფერი დაბალანსებული და მახსოვს, როცა ეს დიაგნოზი დამისვეს, ექიმთან სასწორზე დავდექი და მაშინ ვიყავი 44 კილო. ეს ფოტოები რაც გაჩვენეთ ახლა, ეს ფოტო, სადაც ძალიან გამხდარი ვარ, ეს კიდე არ არის ის როგორიც ვიყავი ავადმყოფობის პერიოდში. ავადმყოფობის პერიოდში კიდე უფრო გამხდარი ვიყავი და ყოლა მაშინდელი ფოტო არ მაქვს, იმიტომ რომ არ გადამიღია. და როცა ვამბობ რომ 44 კილო ვიყავი სასწორზე რომ დავდექი, ეს იმიტომ ვამბობ რომ ჩემი სიმაღლისთვის იყო ძალიან ცოტა. რა თქმა უნდა, ამით არც ერთ გამხდარ ადამიანს არ ვაყენებ შეურაცხყოფას, უბრალოდ ხას უსვამ რომ ვიყავი ძალიან სუსტი. დაავადებას არ უსვამ ხას, არ ვაკონკრეტებ რა დაავადება იყო, იმიტომ რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი არის ის როგორ დამემართა ეს და ის თუ რას სახით გამომივლინდა, შეიძლებოდა ეს დაავადება ბევრად უფრო მარტივად გადამეტანა. მე რო ფიზიკურად ძლიერი ყოფილიყავი, 6 თვის განმავლობაში ვიღებდი ძალიან ძიმე და ცუდ წამლებს, რამაც კიდე უფრო ცუდად იმოქმედა ჩემს სხეულზე და ჩემს მენტალობაზე. იმიტომ არა რომ უბრალოდ ავად ვიყავი და ამ წამლებს ვსვამდი, ანუ თვითონ წამლები ნერვულ სისტემას ურტყავდა პირდაპირ. ამ წამლების მიღების პერიოდში კიდევ უფრო დავსუსტდი, იმიტომ რომ ვერ ვჭამდი, მაგრამ არ მქონდა ეს წამლები ცუდად მოქმედებდა, ყოველ კვირაში ექიმთან დავდიოდი, ვამოწმებდით ანალიზებს ვიკეთებდი და ასე შემდეგ და კიდე ესეც დამატებით კიდე უფრო ცუდად მოქმედებდა ჩემზე. და მთავარი იყო ის დღე, როცა ეს დამემართა და რა სახითაც გამოვლინდა. მაგას ესე დეტალურად არ მოვყვები, იმიტომ რომ ცოტა ეს არის ჰორორია. და მაშინ მახსოვს ეს როცა დამემართა ის რამდენიმე წუთი, არ ვიცი რამდენი ხანი გაგრძელდა ზუსტად ეს. სანამ სასწრაფო მოვიდო და მეგონა რომ უკვდებოდი. მახსოვს ფიქრობდი რომ ნუ თუ რაღაცა ესე უნდა დამთავრდეს ჩემი ცხოვრება. და ამის შემდეგ გავიდა 16 წელი და დღესაც აი ერთი დღე არ გაივლის ისე რომ მე ეს თავიდან მომდე არ გავიარო ჩემ გონებაში და არ გამახსენდეს. იმდენად მძიმე იყო ეს ყველაფერი ჩემთვის. აი ის დღე კონკრეტულად რომელ დღესაც ეს ყველაფერი გამომივლინდა და რა მომენტშიც გავიფიქრე ცხოვრებაში პირველად მაშინ რომ ნუ თუ ვკვდები. ამის შემდეგ შეიცვალა ყველაფერი, როცა ეს დაავადება დავამარცხე და განვიკურნე. რა თქმა უნდა ეტაპობრივად ეს ყველაფერი ერთ დღეს არ მომხდარა, რომ აი ამ 6 თვის მერე ან 1 წლის მერე გადავწყვიტე ვარჯიშიც კვებაც მთლიანად ჩემი რეჟიმის შეცვლა, რა თქმა უნდა ეს არ ხდება, ადამიანები ვართ და არ ამგონია ეს ვინმე მოახერხოს
საერთოდ, მაგრამ ეტაპობრივად ყვება დავიწყე. ბევრი რაღაც წავიკითხე ძალიან ნუტრიციოლოგიაზე, ადამიანის სხეულზე, როგორ მოქმედებს საკვები, სწორი კვება, დაბალანსებული კვება, რაც თავარია, არასწორი დიეტები, არასწორი შეხედულებები, სიგამხტრეზე, სიმსუქნეზე და ასე შემდეგ. ვარჯიშზე ძალიან ბევრი წავიკითხე, რა თქმა უნდა და ესე ეტაპობრივად დავიწყე, ფიზიკური აქტივობაც, კვებაც, მოვიმატე წონაშიც, რა თქმა უნდა, ვარჯიშის შემდეგ კუნთურმა მასამ მოიმატა. დღეს ვარ, მე მგონი 58 კილო ვარ, ზუსტად არც ვიცი, იმიტომ რომ ასე სასწორზე არ ვუყურებ წონას. და მინდა რომ რასაც ახლა ვყვები, ვინც მოისმენს, მათთვის მოტივაცია იყოს რაღაცნაირი. დაიწყოთ სწორად კვება, ვარჯიში, ნებისმიერ ფიზიკური აქტივობა აუცილებელი არ არის ის, რასაც მე ვაკეთებ, ის აკეთოს ყველამ. რა თქმა უნდა, დავიწყე მინიმალური წონებით ვარჯიში და 12 წელია ვარჯიშობ უკვე. როცა ვარჯიში დავიწყე, ნელ-ნელა მივედი მძიმე წონებამდე, ყოველთვის ვარჯიშობდი მძიმე წონებით, უბრალოდ ახლა ბოლო ხანებში გამიტაცა CrossFit-მა, იმიტომ რომ მე პირადად მუდმივად მიწევს ჩემ თავს დავუმტკიცო, რომ ძლიერი ვარ, ჯანმრთელი ვარ, რაღაც აი ამ წონის აწევა შემიძლია და ასე შემდეგ. წეღარაც ვახსენე, ეს დიდ როლს თამაშობს ამაში, რომ როგორი კარგი დღეც არ უნდა მქონდეს და როგორ ბედნიერადაც არ უნდა გავატარო მთელი დღე, აი ძილის წინ მაინც ის მახსენდება, როგორიც ვიყავი, რაც გამოვიარე, თავიდან ბოლომდე გავდივარ ამას, სულ რამდენიმე წამის განმავლობაში. ვერ ვიტყვი, რომ რამენაირად ცუდად მოქმედებს ჩემზე, ან სტრესავს, უბრალოდ მახსოვს და პირიქით ეს მეხმარება იმაში, რომ უფრო ძლიერი ვიყო, უფრო მეტი ავიტანო და ჯანმრთელი ვიყო. მოკლედ ამ ყველაფრით იმის თქმა მინდა, რომ ვინც ყოფილ ხართ ჩემ სიტუაციაში, ან გეცნოთ ეს ისტორია, ან ახლა გაწუხებთ რამე მსგავსი, პატარა იქნება თუ დიდი იქნება, არა აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ რაღაცით დაიწყეთ აუცილებლად, რასაც ჩათვლით, რომ თქვენ შეძლებთ, არ იფიქროთ, რომ ეხა არ არის ამის დრო და გადავდებ და რამდენიმე თვეში, ან ორშაბათიდან, ან ახალი წლის მერე დაიწყებთ, ახლავე დაიწყეთ, მინიმუმით ფიზიკური დატვირთვითაც შეიძლება, სახლში ვარჯიშითაც შეიძლება, ეს უბრალოდ რაღაცა სახლში გაწელობის გაკეთება იქნება, თუ გარეთ უბრალოდ 30 წუთი ფეხით სიარული, უბრალოდ დაიწყეთ და მერე სხეული გიკარნახებთ რა და როგორ. იმიტომ რომ მეც პირველი რაც გავაკეთე, იყო კვების გამოსწორება. და ამას მოყვა შემდგომ ყველაფერი, ვარჯიშის დაწყება და ასე შემდეგ. და რაც თავარია, რა მომენტშიც გავიაზრებთ, რომ დარბაში სიარული ან ვარჯიშის დაწყება არ არის უბრალოდ რაღაცა 6 კუბიკის დაყენება და ბრგვალი საჯდომი და ასე შემდეგ, გავიაზრებთ, რომ პირველ რიგში არის ჯანმრთელობა, იმ მომენტში დაიწყება პროგრესი, როგორც მენტალური, ისე ფიზიკური. იმიტომ რომ მეც ვიცი ეგ როგორია, როცა რაღაც შედეგი გინდა სარკეშიც დაინახო. როცა დარბაში დადიხარ და მინიმუმ 2 საათს დარბაში ატარებ, გინდა რომ ვიზუალური შედეგი გქონდეს. მაგრამ ეს შედეგი როცა არ დგება რეალურად 1 კვირაში, 2 კვირაში და თუნდაც 1 თვეში და 3 თვეში, მე რაღაც იმედი გიცრუვდება. და როცა ყოველი ვარჯიშის მერე სარკეში არ დავიწყებთ ყურებას, რომ აბა 6 კუბიკი გამოვიდა თუ არა, ეს პროცესიც სასიამოვნო გახდება, რომ უბრალოდ ძლიერდები და რაღაც მეტი საწევა შეგიძლია, მეტი სირბილი შეგიძლია, გამძლეობა გაქვს უფრო მეტი და რაღაც ეტაპის მერე უბრალოდ აღმოაჩენ სარკეში, რომ გარეგნობაც შეიცვალა და ეს რა თქმა უნდა მენტალობაზეც ძალიან მოქმედებს. რაღაც დოზით მე ვიძლევი ამის პირობას, რომ აუცილებლად ცხოვრება გახდება უკეთესი. შეიძლება იდეალური არა, მაგრამ აუცილებლად გახდება უკეთესი. და ამისთვის აუცილებელი არ არის, რომ მაინც შტანგა აწიოთ. აი მეც ახლა მაგალითად ამ ვიდეოს რომ ჩავწერ, ვაპირებ, რომ გავიდე გარეთ და უბრალოდ ფეხით ვიარო გიოსთან ერთად.
ხო, მოკლედ მე მგონი რაც მინდოდა მაქსიმალურად მოკლედ არ ვიცი ვეცადე რომ მეთქვა და ალბათ პასუხიც გავეცი იმ ადამიანებს, ვინც მუდმივად მეუბნებიან, რომ რა გინდა ეს მავნებელია ჯანმრთელობისთვის, ნუ წავ მძიმეს, შტანგა რა თუნდა გოგოს და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე დღემდე მიწევს საკუთარ თავს დავუმტკიცო რაღაცები და მე ამით ვუმტკიცებ ჩემ თავს, რომ შემიძლია 31 წლის ასაკში ბევრად უფრო ჯანმრთელი ვიყო და ბევრად უფრო ძლიერი ვიყო, ვიდრე ვიყავი თუნდაც 20-21 წლის ასაკში. იმედია თავი არ შეგაწყინეთ ჩემი ისტორიით და იმედია რომ რაღაცით მაინც მოტივაციას მოგცემთ და დაგეხმარებათ იმაში, რომ თუნდაც რაღაც მინიმალური ფიზიკური აქტივობა დაიწყოთ. უყუროთ თქვენს კვებას, არ დაიცვათ რაღაც ექსტრემალური დიეტები, არ ვიფიქროთ მაინც და მაინც წონის კლებაზე და სასწორს არ უყუროთ და ციფრებს არ უყუროთ, თავარია უყუროთ ჯანმრთელობას და კარგად გრძნობდეთ თავს, როგორც ფიზიკურად, ისე მენტალურად და ამაში ვარჯიში ძალიან ეხმარება. გთხოვთ, რომ გამოიწეროთ და დაალაიქოთ ჩემი ვიდეო, ეს ძალიან დამეხმარება მე. ახლა კი შეგიძლიათ გააგრძელოთ ჩემი ვარჯიშის ყურება და ნახოთ დავამთავრე თუ არა ეს მძიმე და საშინელი ვარჯიში. ცირკში ვიმუშაობდი. კენ გამომვა. დააჯილება. ესე ვატარებ პარასკევს საღამოს. I made a lot of mistakes. რანაირად წავს ბიჭუში ხარ? გათიშულია. ალფი. იცი ხა მე და იწუწუნებს ახლა. უკაი ხო ბოდიში გააგზელე ძილე. ეს გიოს გაკეთებულია. ვინც პირველად იყოლიებთ ფისოს, კნუც მოიყვანთ. ტყუილად არ დახარჯოთ ფული ძვირადღირებულ სათამაშოებში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მაინც ითამაშებს ბოტასის თასმებით, წყლის პლასმასის ბოთლებით, პარკით და კარდონის ყუთით. ასე რომ შეგიძლიათ აი ესეთი რაღაცები სახში გაუკეთოთ. აი პირველი 2 კვირა ძალიან გაერთო, მაგრამ ეხლა მტვერი დაედო, იმდენად ხელუხლებელია. ეხლა უცებ რაღაც ჯანსაღი დესერტის გაკეთებას შევეცდები და ვნახოთ რა გამოვა. ავიღებ 1 სუფრის კოვს მიწისძვრის კარაქს, 1 სუფრის კოვს ბერძნული იოგურტს. ეს ბერძნული არ არის? არა, ეს ბერძნული არ არის. ბერძნული იოგურტს, ესეც ბანანს და ესეთ პროტეინ კუკის. ახლა ბანანი. მარტო ჩემთვის ხარ გავაკეთებ. 1 ბანანი იყოფა 2 პორციას. ეს კუკი მახსოვს, რომ ადრე პროტეინს მოყოლეს საჩუქრად და ძალიან მომეწონა, ძალიან გემრიელი იყო. ხო და ეს რეცეპტიც თუ გემრიელი იქნება, მე აღწერაში უფრო გრამებში და დაწვრილებით დავწერ. რა თქმა უნდა, უკეთესად შეიძლება ამის დაფხვა, მაგრამ ჩემი კულინარიული შესაძლებლობებიდან გამომდინარე მაქსიმუმი რაც შემეძლო. ესეთი გამოვიდა ვიზუალურად. ჭამე. იქონ გურჩავია. აი ეგ. აურიო. როგორც გინდა. აია. ახლა შეიძლება მიყურო როგორ ჭამე. მოკლედ გიომ გამიპროტესტა, ჭამის დროს ნუ მეღებო და ახლა გვეტყვის აზრს. გამორთდა გეტყვი. ძალიან გემრიელი იყო მართლა. აი. ამოვტლიკე. და მართლა ძალიან კაი იყო. რაც უფრო მეტი ასეთი დესერტი გეკეთება ოჯახში. რაც უფრო. მართლა ძალიან გემრიელი იყო. აქ ის ბანანი დესერტი მე ძალიან უხდება, მაგრამ მე ეს უცხობილა რომ ნელა ბერძნული იოგურტში და იმაში შეიწოვა უცხობილა. ჩაფუმფულდა. ესეთი დესერტი გამოდი. რამე კაფეში მოეტანათ დესერტად, ცოტა ისე გაკეთებული რაღაცნაირად.
ვიფიქრებდი რომ რაღაცა მაგარი ჯგუფური დესერტია. ამოდი ხა, მოცადე. ზუსტად აქ პოდკასტი მონტაჟდება. კარგი, მადლობა. კიდე თუ დარჩა. არა, სამწუხაროდ ეს საცდელი იყო და. ხო და ისიც აღარ არის, ქუქიც აღარ არის. ჯგუფური ქუქით იუბილეინად. არა. ჩვენი ტრენერი ირაკლი კვაშილავა. ჩვენი სულთა მხუთავი და წაფებელი. Power cleaning და push-press-ი იქნება 6. ამრაფი 25 წუთიანი. 25 წუთის განმავლობაში რაც შეიძლება მეტირა. და როგორ შეგვიძლია დამტე გაშალო, და მე გაიშალო, გინა დაჟე, ჩაურებრივად. გაიშალო, გინა მიადგინა. საათი რომელია ის? 12 საათია 13. კარგად პოდკასტში ვლაპარაკობთ, რომ ამის მერე დაწყება დღეს ის დროს მაგას. ამაზე მაგარი არ არის? რაზე? ანგასოზოვიდან. აი დარბაზის strong intermediate. ეს არის CrossFit-ის სტანდარტებით. ეხლა გითხრა ChatGPT-ი, ხო? დაახლოებით არის, ანუ ძლიერი სპორტსმენი, საშუალო დონის ძლიერი სპორტსმენი. ანუ რაც ჩვენ ახლა შევძელით ის მოუხდით ChatGPT-ს. ზემოთკენ. ანუ ეს ისაზღვრება რამდენ წუთში რამდენი კილოთი ეკეთება. ყველაფერი მონაცემი მივდით რამდენი. ანუ 25 წუთში შენ გავაკეთე? 9. თუ 8? 9 25 წუთში. ნუ ერთი მინუტი. არა, მე რევივად ხო? ხო, 9 ხო, მე ვერ ჩავდი, მე 9 გავაკეთე, მაგრამ 7 წუთი მივდით, 9 რა. და ეს ყველაფერი სამთოში. რომელი საათია? პირველი ამის პირველი საათია და მე გამერხავ მე. რა და? ახსოვს ძილში ხელებს რა იქნება შტანგას ნაცნობი სიზმარში. ხო. და იქნება. ესე ჩაფხობთ და ეს ჩავდეთ მილებში. აი, ეს პირველად გავაკეთე ამრაპი. ანუ as many round as possible to machine და ვიცოდი რომ მოდიოდა ეგ ამრაპი და აი რაღაცა ის რა გაქვს. ბოლოს ისა ფინიშის ხაზი რო იცი იქამდე უნდა მიხვიდე. აქ ხარ გაქვს. არა. იქ კიდე უფრო ძნელია, დინა. კი, ფსიქოლოგიურად არის ძალიან ძნელი. და ეხლა რა მაინტერესებს? ხო. პროტეინი შეიგები დავლიოთ, თუ ჭამოთ? არა. ორი დაიწყო. ჭამოთ, იმიტომ რომ ორი დაიწყო. გავიგე, მაგრამ დღეს არ შევთანხმდით რომ ჭამოთ. რატომაც შემიყვარდა CrossFit-ი, არის რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს, რომ თითქოს სპორტსმენად შევდექი. ხო. ჯერ ეს ძალიან შორს არის, მაგრამ ეგეთი შეგრძნება მაქვს და სიამოვნებს და მიხარია. კი, მეც რაღაცა ეგეთი ვაიბები წამოიღო.